გაგაცნობთ ქართულ კომპანიას, რომელიც ევროკავშირის არარეზიდენტ კომპანიებში TGG-ს დაბრუნების სერვისს შესთავაზებს, როგორც BMG-ს კომპანია TechSelp-ში განუცხადეს. ეს იქნება B2B სერვისი და კომპანიებს TGG-ს დაბრუნება რამდენიმე შემთხვევაში შეიძლება. კომპანიის დამფუძნებლები მიხეილ ჭანტურია და ვახტანგ პაცხელაძე არიან ჩვენი სტუმრები. საღამოსკობის მადლობა გადაცემაში უბრძანებისთვის. თქვენს ერთ კომპანიას უკვე ჩვენი მაყურებელიც იცნობს, ეს არის FlyHelpy და ის წარმატებით ოპერირებს ბაზარზე. ანუ თუ ზოგადად ჩვენ მის შედეგებსაც მოვიკითხავ, მაგრამ ახალ კომპანიაზე მინდა კითხვა. TechSelp-ი რა ტიპის კომპანიაა, რატომ გადაწყვიტეთ, რომ აი ამ ნაწილში შესულიყავით ბიზნესის და ბაზარზე? მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისათვის, იმისათვის, რომ ყოველთვის ჩვენ წამოწყებას არჩუქებთ და გვეხმარებით მის პოპულარიზაციაში. დიახ, ეს ჩვენი მეორე პროექტია, პირველი იყო FlyHelpy, რომელიც პირველად შემოვიტანეთ ბაზარზე და საკმაოდ წარმატებით მიმდინარეობს და გვეხმარებით გსაურებს და გადაწყვიტეთ ამ პირველი პროექტის წარმატებულობამ გადაგვაწყვეტინა გავსულიყავით B2B სერვისზე, რომელსაც თავარქვით TechSelp-ი და აღნიშნული სერვისი მოიცავს დახმარებას იმ იურიდიულ პირებზე, რომლებიც საქართველოში არიან რეგისტრირებული TGG-ის გადამხდელად და გაწეული აქვთ ხარჯები ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნებში და ამ ხარჯებში შესული არის TGG, რომლის დაბრუნებაშიც გეხმარებით და შეგვიძლია ყველა მსურველს დავეხმაროთ და დავუბრუნოთ TGG, რომელიც გადაიხარეს. ანუ ეს ნიშა რეალურად არსებობდა, აი როგორც FlyHelpy შემთხვევაში მინდა რომ შევადა, რომ იქ რაღაც ნიშა იყო თავისუფალი, თქვენ შემოხვედით ამ შეკომ. ანუ ეს ნიშა არსებობდა, ანუ ეს თავისუფალი იყო ამგვარი სერვისი, ანუ აქამდე ასეთ სერვისის მიწოდებელი კომპანია არ იყო ქართულ ბაზარზე? დიახ, ანუ ერთ-ერთი წინაპირობაც იყო, რომ ჩვენი ინოვაციის რო სერვის პროვაიდერი არ იყო ბაზარზე. გარდა ამისა, როგორც ასე ვთქვათ, ჩემო კოლეგამ მიშამთქვა, უპირატესობა აქ იმ შემთხვევაში, რომ ვთქვათ, მიულინებაში გაწეული ხარჯების დაბრუნების სერვისი, როგორც თქვი, არ არსებობდა, ანუ ეს მოიცავს თქვა სასტუმროში დახარჯულ თანხებში არსებული TGG-ს დაბრუნებას, ასევე თქვათ, მანქანის ქირაობის დროს დახარჯულ თანხებში არსებულ TGG-ს, ეს ეხება ასევე ექსპოებში, მიტინგებში, ივენთებში მონაწილეობას, ში გადახდელი თანხები, მაგალითად ვთქვათ, რა რეგაცი კომპანია იყო, მონაწილეობდა რაღაც გარკვეულ ექსპოში და მოუწია ვთქვათ სტენდის ქირაობის ხარჯის დაფინანსება, რასაც ავტომატურად მოიცავს TGG-ს. ყველა ხარჯი, რომელიც მოიცავს TGG-ს, ასევე ვინ უნდა მიიღოს ეს სერვისი, რომელი კომპანიები არიან ამ სერვისის მიმღებები, ვისთვის იქნება თქვენ დისტრიბუტორები ამ სერვისის? ნებისმიერი კომპანიისთვის, ვინც TGG-ს გადამხდელია საქართველოს ბაზარზე. რეგისტრირებულია TGG-ს გადამხდელად. აქვე დავძენვათაც იყო და რომ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო არის TGG-ს დაბრუნება იმ ხარჯებზე, რაც გულისხმობს საზღვარგარეთიდან მიღებული სერვისები, როგორც არის მაგალითად იურიდიული სერვისი, რომელიც საზღვარგარეთიდან მოხდა სხვადასხვა კომპანიებს გაუწიეს, ან აუდიტორული სერვისი, რომელშიდაც გადახდილი იქნა საქართველოს რაღაც თანხები და ამას შედის ეს TGG. ასევე, ну, ამაზე არ ვამახვილებ შეხვედრის ოსყურადღებას, მაგრამ შესაძლებელია DDP პირობით მოწოდებული ტვირთებში შემოვალი TGG-ს დაბრუნებას. ძირითადად საქართველოში სხვადასხვა პირობებით ხდება, DDP-ს არავენ არ ეხმა, მაგრამ თუ აღნიშნული სერვისი გააჩინა რომელიმე კომპანიას, საგონებით ახლა. დაიწყე თუ არა უკვე თქო კომუნიკაცია ბაზარზე ასეთი კომპანიების მოძიების პროცესში ხართ, ანუ რა ეტაპზეა ხა ეს ახალი? ეს რამოდენიმე კომპანია მოგმართა მათი საქმეები, უკვე გადავაგზავნეთ, დასრულდა პროცესი, ძალიან მარტივია კომპანიებთან ურთიერთობა, რამოდენიმე ხელშეკრულებაზე გვიწერენ ხელს და ამის შემდგომ ჩვენ ვადგენთ უკვე საჩელს და მიმართავთ იმ სახელმწიფოების ფინანსის სამინისტროებს, რომელიც განსხდება ამ TGG-ის მოთხოვნა. უბრალოდ შედეგს ჯერ არ გვაქვს, რადგანაც ამ პროცესს რაღაცა რა დრო ჭირდება ხო? ეციდან იქ თვემდე არის ზოგადად პრაქტიკა იმისი, რომ პროცესი დასრულდეს და ამ ეტაპზე ვართ ჩვენ, რომ რამდენიმე კომპანია მოგმართა მათი საქმეები გადავაგზავნა და აი უკვე ვალოდებით. მოთხოვნა, ანუ მოთხოვნა იყო თუ არა, ანუ ეს თუ დაინახეთ ბაზარზე, როგორც და გასაგებია, რომ არ იყო ეს ნიშა თავისუფალი იყო, ვიძიეთ ინფორმაცია, მაგრამ მოთხოვნა თუ არის თავად კომპანიის მხრიდან, რომ ეს დღეიდან 6 თვე ელოდონ აი ამ პროცესს და დაიბრუნონ უკვე. რადგანაც საწყის ეტაპზე ვარ, ეს რა თებერვალში დავიწყეთ, ასე ვთქვათ, ამ სერვისის დანერგა, ჯერჯერობით ესეთ კაფეო მოთხოვნა
არ არის იქიდან გამომდინარე რომ საწყის სტადიაში ვართ, მაგრამ ფიქრობთ რომ რაც უფრო მეტი ასე ვთქვათ დღეს გადამხდელი გაიგებს ჩვენ სერვისის შესახებ, თანადოდ მოთხოვნას გაიზრდება. თანაცვლა ეს ხარჯები რაც უკვე გადახდილია, ფაქტობრივად გადახდილია და კომპანიებმა რადგანაც აღნიშნული სერვისი საერთოდ არც ჰქონდათ ინფორმაცია, ალბათ მოთხოვნა შეიძლება ამზად არ დგას, მაგრამ თუ ფართო მასებისთვის გახდება აღნიშნული სერვისი ხელმისაწვდომი, რატომაც არა ეს კონტექსტის შემთხვევაში გადახდილია, მაგრამ თუ ამის დაბრუნების საშუალება არის ხო? კი, ანუ პრინციპში არის რატო უნდა? კი, ანუ კომპანია არაფერს არ კარგავს, ის თანხა უკვე გადახდული აქვს, ბევრს დავიწყებული აქვს კიდევაც ის გაწეული ხარჯი და ჩვენ მასშივე ეხმარებით, რომ გაწეულ ხარჯისთან რაღაც გარკვეულ ნაწილს დაუბრუნებ. კარგავს კი არა, იღებს ხარჯს თქვა და კარგავს არა ეს საუბარი. მინდა რომ წარმატება გისურვოთ. დიდი მადლობა გაცემ შემოგზანებით. ის ცხადია რომ მოიკითხავთ აი ამ პროექტის შედეგებსაც, იმიტომ რომ როგორც გავიგე, ცოტა მეტი დრო ჭირდება, ვიდრე თქვენ ფლაიჰელფის მომართ შემთხვევაში, იქ მომსახურება უფრო მარტივია და უფრო ჩქარახდება. მადლობა მიხეილ ჯანტორიას და ვახტანგ ფარცხალაძეს, რომლებიც ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ.